Namaz. Ზასიები არა ფერი. აგიტატორი. ვერაფერს ვერ გეტყვი. ეს მიმახინა ფერდა. მუშავ, რა თქვენ აკეთებთ, იმასაც მე ვაკეთებ. ეს სიადია ეგენი. რა თქვენი საქმეა, რასია არის ეხლა ეს? არა ფერი არა მაქვს, დავანებეთ თავი. ძალიან კარგი. მე მოსყურებს პრეტენზია. არაფერს ის არ ამატო, რაღაცას მეკითხებოდა. არაფერს არ იმას აღშვებოდი მე. მე არაფერს არ ვიცი, მე არაფერს ისები არ მაქვს. არ ვიცი, მე არაფერს ისები არ მაქვს. და სამალს კიდე არაფერი არა გვაქვს. საჩივარი გარეთ იძახდნენ რომ ვიღაცები გარეთ პერიმეტრის იქეთ ჩვენს ატარებინ აგიტაციას და ჩვენ პირადად აქ სიმშვიდე გვაქვს, აგერ ხედავთ ყველაფერს და უბანზე ჩიგნითაც სიმშვიდეა.